დიოს ერთ ახალ საინტერესო პროექტს განახებთ, რომელიც რესტორან Ribs Beer and Wine-ში გავაკეთეთ, ტაბიძის ერთ ნომერში. ეს ახალი და გამორჩეული სივრცეა საინტერესო კონცეფციით, დახვეწილი ინტერიერით და სასიამოვნო გარემოთი. მთავარი აქცენტი ადგილობრივ პროდუქტებზე, ქართულ ღვინოსა და ლუდზეა გაკეთებული. გადახურვაც თავიდანვე ორიგინალური და არასტანდარტული დიზაინით იყო ჩაფიქრებული. ტერიტორიის ფორმის გამო მისი სრულად მოძრავი სისტემით დაფარვა ვერ ხერხდებოდა, ამიტომ ერთი ნაწილი სტაციონალური კონსტრუქციით გადავხურეთ, მეორე ნაწილში კი პერგოლა დავამონტაჟეთ. ასე თავდაპირველი ჩანაფიქრი რეალობად ვაქციეთ. საბოლოოდ მივიღეთ ლამაზი და ფუნქციური სივრცე, სადაც ერთი ნაწილი მუდამ გადახურულია, მეორე კი საჭიროების მიხედვით იხსნება და იხურება. კომპანია დიო უკვე 30 წელია სიამაყით და თანმიმად იღებს არასტანდარტულ და რთულ პროექტებს და ყველა საინტერესო იდეას რეალობად აქცევს. თუ გსურთ ჩვენი სივრცისთვის საინტერესო გადახურვა, დაგვიკავშირდით ან გვეწვიეთ ჩვენს ფილიალებში.